პირველი კადრი, რასაც მაყურებელი ხედავს, არის მე-12 საუკუნის თბილისი და ეს არის უკვე შოთას სახლი და შევდივართ მის სამუშაო ოთახში და უკვე შოთა იწყებს კითხულთან საუბარს და თანამედროვე კომიქსების ენით მხატვარმა პაპუნა დავითაიამ თითქმის 8 საუკუნის წინანდელი რეალობა პერსონაჟები და საქართველო გააცოცხლა. შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანის გმირები მაქსიმალურად ისეთად წარმოადგინა, როგორც საშუალებაც ნაწარმოებმა მისცა. Poema 850 წლის ხდება. გამომცემლობა არტანუჯიკი იმას სრულიად განსხვავებული გრაფიკული რომანის სახით გამოსცემს. Комикси და გრაფიკული რომანი არის ძალიან კარგი საშუალება ვიზუალური